და ბატონები, თქვენ წინაშეა ნინო შარაშენიძისა და ოთარ ტატიშვილის თეთრი ორშაბათი. გადაცემის გენერალური სპონსორია კლინიკა სტატუსი. კლინიკა სტატუსი ფუნქციონირებას იწყებს ამბულატორიული მომსახურებით. პრიორიტეტი პაციენტისადმი პერსონალური მიდგომა. თითოეულ პაციენტს პირადი მენეჯერი. მომსახურების ღირებულება შეესაბამება სტატუსის მაღალ სტანდარტს. დამატებითი ინფორმაცია და წინასწარი ჩაწერა ტელეფონით 2 11 40 40. კლინიკა სტატუსი. გადაცემის სპონსორია ქირურგიის ეროვნული ცენტრის ბირთვული მედიცინის დეპარტამენტი, ციფრული პეტკატე, რომლის დახმარებით უმცირესი ზომის სიმსივნის აღმოჩენაც შესაძლებელია. დიღომი, ჩაჩავას 7 577 119 119. საღამოს შვიდობის მოგესალმებით. ეს ჩვენი გადაცემა თეთრი ორშაბათია და როგორც წინა ჩართვის დროს მოგახსენეთ, დღევანდელი ჩვენი თემა იქნება ძალიან აქტუალური. ჩვენ ვისაუბრეთ შესავალში, რომ ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, ბავშვთა ონკოლოგი, ონკოჰემატოლოგი, რომელიც ჩამობრძანდა თურქეთიდან, კერძოდ სტამბოლიდან კლინიკა მედიკალ პარკის წამყვანი სპეციალისტი, რომელსაც სურს გარკვეული დახმარების ხელი გამოგვიწოდოს და გარკვეული გეგმები აქვს საქართველოში ბავშვთა ონკოლოგიის განვითარებაში. წარმოგიდგენთ დიდი პატივისცემით ქალბატონ ზენგინ ერსოის მივესალმები და მადლობას გიხდით დღეს ჩვენ გადაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენი დღევანდელი გადაცემა იქნება განსხვავებულ ფორმატში. ჩვენ გვყავს მოწვეული ჩემი კოლეგა ქალბატონი თამარი, რომელიც დაგვეხმარება აუცილებლად პროფესორთან ურთიერთობაში. ჩვენი საეთერო დრო მოგეხსენებათ, რომ შეზღუდულია, შესაბამისად შევეცდები, რომ სრულად გამოვიყენო, ამიტომ ბევრ დროს არ წაგართმევთ. თაკო, თუ შეიძლება უფრო დეტალურად რო აგვიხსნა, რა პროექტის ფარგლებში ჩამობრძანდა ქალბატონი ჩვენს კლინიკაში საქართველოში, რა გეგმებია და საერთოდ რამდენი ხანს გაგრძელდება მისი ვიზიტი ჩვენთან? გამარჯობათ, მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ 2022 წლის ნოემბრის თვიდან თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტისა და ინგოროყვას მაღალი სამედიცინო ტექნოლოგიების საუნივერსიტეტო კლინიკაში ფუნქციონირებს და გაიხსნა ბავშვთა ონკოლოგიისა, იმუნოლოგიის დეპარტამენტი, სადაც რომლის გახსნის მოსამზადებელი პერიოდი გაგრძელდა საკმაოდ დიდ ხანს, ამ თემის აქტუალურობიდან გამომდინარე, რაც ქალბატონმა ნინომ უკვე ახსენა, დიდი ხნის განმავლობაში მზადდებოდა ეს პროექტი, რის ფარგლებშიც ჩვენ გვეხმარება სტამბოლის მედიკალ პარკის კლინიკის გუნდი, რომ ეს დარგი საქართველოში აეწყოს და დავიწყოთ გამართულად მუშაობა და შევძლოთ პაციენტების ბავშვთა ონკოლოგიურ და ონკოჰემატოლოგიურ დარგში ამ მიმართულებით მკურნალობა, სრულფასოვანი მკურნალობა საქართველოში და მათ აღარ მოუწიოთ საზღვარგარეთ ამისთვის წასვლა, რაც არის უდიდესი პრობლემა, მოგეხსენებათ. რა თქმა უნდა. და მთელ რიგ შემთხვევებში საერთოდ სწორედ ჩვენი თანამოქალაქეების საზღვარგარეთ გადინება სწორედ ამიტომ ხდება, რომ არსებობს მთელი რიგი პრობლემები, რომელიც მოგვარება, ექიმის სპეციალისტები, ლაბორატორიული კვლევები, სივრცე, სადაც შესაძლებელია, რომ მსგავს პაციენტებს სათანადო დახმარება აღმოუჩნდეს, გარკვეულწილად იყო შეზღუდული და მე ძალიან მიხარია, რომ ესეთი სივრცე მოეწყო კლინიკაში და შესაძლებელი იქნება ჩვენი კოლეგების დახმარებით მივახციოთ ძალიან კარგ და დიდ წარმატებას. თაკო, თუ შეიძლება ქალბატონ, მე როგორც მივხვდი, აქ ძირითადად აქცენტირებული არის ონკოლოგია და ონკოჰემატოლოგია, ხო? ნუ იმუნოლოგიური თავისთავად მოიაზრებს თავისთავში, მაგრამ ძირითადად აი რა გეგმები გვაქვს, რამდენად შესატყვისი სივრცეა? ესე იგი, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი განყოფილება არის სრულიად აღჭურვილი და მზად
იმისთვის, რომ მოხდეს დიაგნოზის დასმიდან ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციამდე სათანადო დიაგნოსტირება და მკურნალობა შემდგომში. ეს არის თანამშრომლობა სტამბოლის მედიკალ პარკის კლინიკას და ქალბატონი გიუზემთან ერთად პირველ რიგში ის ჩვენთან რჩება 2 თვის განმავლობაში. შემდეგ რა თქმა უნდა დისტანციურად გაგრძელდება მუდმივად ჩვენი თანამშრომლობა და ეს არის ერთწლიანი პროექტი მინიმუმ, რაც ზუსტად ვიცით უკვე, სხვადასხვა ექიმები ჩამოვლენ და ეს იქნება არა მოკლევადიანი და ერთჯერადი, არამედ ხანგრძლივი თანამშრომლობა. ისინი აქ იქნებიან, დაგვეხმარებიან სრულფასოვნად შეუძლოთ ყველა ეტაპზე პაციენტების დახმარება. ანუ როგორც ჩვენ ეთერს გარეთ ვისაუბრეთ, ეს იქნება უწყვეტი ჯაჭვი, როდესაც ერთი ექიმის მონაწილეობა ჩანაცვლდება მეორე ექიმის, რომელიც სრულად იქნება ინფორმირებული მის წინა ვიზიტზე და რა თქმა უნდა ის პაწუხისმგებლობა, რომელსაც აიღებს ექიმი ჩვენთან ყოფნის პერიოდში, გაგრძელდება შემდეგში და დისტანციურად ონლაინ შეხვედრების და კონსილიუმების საშუალებით შემთხვევაში შესაძლებელი იქნება მისი ხელმეორედ ჩამო. ეს არის ერთი გუნდი, რომელიც გვეხმარება და რადგან მათი გრაფიკიდან და საქმიანობიდან გამომდინარე შეუძლებელია რომ სრულად ერთი წლით მოუწყვიტოთ თავიანთ საქმეს და ისედაც დიდი პატივია ნამდვილად კი ხედავთ როგორი დატვირთულია და აქედანაც არის ჩართული პაციენტების მკურნალობაში. ეს რა თქმა უნდა ფიზიკურად შეუძლებელი იყო და თუნდაც მოკლე ეს პირველ ეტაპზე ორთვიანი ვიზიტი არის და დაიწყო უკვე და დავიწყეთ ჩვენ თანამშრომლობა. და ეს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ როგორც მოგეხსენებათ 80-90% ბავშვთა ონკოლოგიური და ონკოჰემატოლოგიური დიაგნოზით მიდიან საზღვარგარეთ სამკურნალოდ, მათ შორის ძალიან ბევრი თურქეთში. შემდგომ ეტაპზე მოხდება ამ პაციენტების შეუძლებთ უკვე პრინციპში შეგვიძლია რომ საქართველოში დავიწყოთ ეს ყველაფერი შევთავაზოთ, დიახ. სანამ სიტყვას მივცემდეთ ქალბატონს, მანამდე აი ბარემ ყველანაირი საინფორმაციო კითხვას, აი რაც მე როგორც ჩვეულებრივ მსმენელს გამიჩნდებოდა, თუ შეიძლება ამასაც მოგცემთ, რამდენად შესაძლებელია რომ აი ჩვენმა მოსახლეობამ მისი ვიზიტის ფარგლებში ხვალ ზეგ ისარგებლოს და უშუალოდ მისი კონსულტაციით, რამდენად ხდება მას ხელმისაწვდომი, ასე ვთქვათ, მასთან ვიზიტი. დიახ, ვიზიტი რა თქმა უნდა ხელმისაწვდომია, მას შეუძლია მიიღოს ბავშვთა ონკოლოგიური, ანუ ზოგადად პედიატრიული ონკოლოგიური პაციენტები და ასევე ჰემატოლოგიური, აქვს 14 წლიანი გამოცდილება ამ დარგში მუშაობის და ვიზიტი არის უფასო, შეუძლიათ დაინტერესებულ პირებს მომართონ ჩვენს კლინიკას და მიიღებენ სათანადო კონსულტაციას და ყველანაირად დავეხმარებით, რომ ან მოკლედ ყველა კუთხით მივიდეთ დიაგნოზამდე. მაშინ თუ შეიძლება პირდაპირ კითხვაზე გადავალ და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ბავშვთა ონკოლოგია და საერთოდ ზოგადად ბავშვები იმდენად მნიშვნელოვანი და ძალიან რთული თემაა, რომ განსაკუთრებულ სიფრთხილეს მოითხოვს. მე პირადად ვერასდროს ვერ ვიქნებოდი პედიატრი, ჩემ დასაბედნიეროდ, მიუხედავად იმისა, რომ გიждდები ბავშვებზე და მიხარია ძალიან, რომ არა ვარ პედიატრი. საერთოდ, როდესაც ბავშვი ხდება ავად, ადამიანი კარგავს კონტროლს, რაც არ უნდა იყოს უფროსი, რაც არ უნდა იყოს განათლებული და ასე შემდეგ. და შესაბამისად ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს, ისევე როგორც შენ და არ გინდა, შეგვიძლია ისედაც უთხრათ, არა უშავს ვიცი და 22 ეთერი მაქვს დღეს და მიჭირს ამ ეთერის ფარგლებში ჩატევა, მაგრამ გადავუთარგმნე შენ პირდაპირ უთხარი თუ შეიძლება და როგორ უნდა გამოიცნოს დაუშვათ მშობელმა რა დროს სჭირდება მას ონკოლოგის დახმარება და არსებობს თუ არა რაიმე განსაკუთრებული კლინიკური ნიშნები, რომლის დროსაც განსაკუთრებული ყურადღება უნდა გამოიჩინოს პატარის დედამ, ბებიამ, ბაბუამ და ასე შემდეგ. Our question is how should a parent suspect that there may be some
malignancy or problem regarding oncological disorder and should seek a professional for that. Okay, first I want to thank you, to Professor Nino and our directors of Ingorokwa Hospital and all the Georgia friends and the parents and the families to welcome me here in Tbilisi. So great. So it is an appreciation for me. Then if I continue with the question, how can a parent can suspect that something going wrong with the child? Let's talk about that. A fever can be an important symptom, but I mean a fever of very long time, more than 5 days, and fever of unknown origin most of the times. Also sometimes headaches, vomiting for brain tumors, some neurological disturbances like gait disturbance, like walking difficulty, and sometimes bone pain itself, just a bone pain, a prolonged bone pain can be a very important symptom for a cancer, a leukemia, and other solid tumors also. And I will just try. Thank you. მადლობა გადაგვიხადა პირველ რიგში მოწვევისთვის და კლინიკის ადმინისტრაციას და მადლობელი ასეთი დახვედრისთვის ჩვენი ქართველების მხრიდან ზოგადად და პირველ რიგში მთავარი სიმპტომები, რასაც ოჯახმა, დედამ, ბებიამ და ამ შემდეგ უნდა მიაქციეს ყურადღება. ეს არის ცხელება, რომელიც გრძელდება 5 დღეზე მეტხანს, გახანგრძლივებული. ასევე ნევროლოგიური სტატუსი, დიახ, შეიძლება იყოს გულისრევა, ღებინება, შემაწუხებელი და არა დაუშვათ ის რაც რასაც თქვათ მივაწერთ რამე კონკრეტულ მიზეზს, ხშირ შემთხვევაში ანუ უმიზეზო ცხელება, უმიზეზო გულისრევა, ასევე კოორდინაციის დარღვევა, თქვათ გადაადგილების, თქვათ თავბრუსხვევა, ისეთი თქვათ სერიოზული და შემაწუხებელი ბავშვისთვის და შესამჩნევი. ასევე მადის დაქვეითება, წონაში კლება ვთქვით და ძვლების ტკივილი, რაც არის ხშირად სავარაუდოდ პროფესორი აკეთებს აქცენტირებას, იმიტომ რომ ბავშვთა ასაკში ძალიან ხშირად ხდება თავის ტვინის ონკოლოგიური პათოლოგიები და სწორედ ეს გახდა ნევროლოგიური სტატუსის ესეთი წინ წამოწევის მიზეზი. What else? If we talk about the solid tumors, sometimes a mother can just palpate a mass in the abdominal region during the birth of a baby. So a palpable mass or lymphadenopathies, that means swellings in the neck region, in the axillary region, or in the inguinal region, can be an important sign or symptom for mass lesions, solid tumors also. ესე იგი, კიდევ სოლიდურ სიმსივნეებზე, ანუ ზოგადად სიმსივნეებზე თუ ვილაპარაკებთ, დედამ შეიძლება ბავშვის ბანაობის დროს ხელით მოსინჯოს მუცლის ღრუში მასა, რაც მანამდე არ იყო და რაც არ უნდა იყოს იქ. ყრივი მუცელი, ყრივი წარმონაქმნი, იმიტომ რომ ბავშვი რაღაცა მოხდეს ხელში, ვთქვათ ისე უცნაურად. ასევე შეიძლება გასინჯოს კისრის არეში, პირველ რიგში ასევე იღლიის არეში, სიმკვრივე და საზარდულში წარმონაქმნი, ანუ სიმკვრივე, რასაც მიაქცევს ყურადღებას და შემდგომში უნდა გახდეს ეს კვლევის მიზეზი, გაფართოებული კვლევის მიზეზი აუცილებლად. Okay. And for the bone tumors, for example, there can be some bone pain again, or swelling masses during in the legs or arms, or easy fracture of bones with the minor traumas can be a sign for bone tumor also. ძვლის სიმსივნეები არის ასევე ძალიან ხშირი ბავშვთა ასაკში, სოლიდური სიმსივნეებიდან და ტკივილი ძლიერი ხასიათის, ასევე პათოლოგიური მოტეხილობა არის ძალიან ხშირი, როდესაც ცირე ტრავმაზე მოტეხილობა. დიახ, მოტეხილობა ხდება არა ტრავმის გამო, ჯერ ტყდება და შემდეგ ხდება ტრავმა, ანუ წინ უსწრებს.
also fatigue, easy bruises, and easy infections can sign for a leukemia or lymphoma. So these are also important. And I should, I think, emphasize the red reflex of the eyes in the baby period for the retinoblastoma, a rare eye tumor during the childhood. ასევე რეტროფლექსია თვალების ანუ ხედველობის გაორება ან არა ბავშვი ვისამას კარაკოორდინირებულად ვერ მოძრაობს სწორ ხაზზე ხო ამაზე აკეთებს აქცენტირებას ანუ გამოიხატება ვიზუალურად ძალიან მარტივად რეტინობლასტომის დროს რაც არის თვალებთან ახლოს დაახლოებაში sometimes families can recognize it from the photos of the babies ფოტოებში შეიძლება white reflex instead of red reflex can be ბავშვი არ იყურება სწორად სამილეში ხო? ფოტოებში ანუ უფრო შეიძლება თვალსაჩინო იყოს ეს რომ and also easy bruises and fatigue. ადვილად დაღლა და ასევე სილურჯეები, სისხლჩაქცევები, რაც ტრავმას არ უკავშირდება. ან არის უფრო ინტენსიური ვიდრე ტრავმა ვთქვათ და გახანგრძლივებული და მრავლობილებში დიდი ზომის სისხლჩაქცევების არსებობა. დიახ. Okay. ეს იყო მე მგონი what else is there any other particular there can be some rare symptoms also yes. For the important childhood tumors like neuroblastoma there can be some paraneoplastic syndromes like high fever like diarrhea like neurological disturbances so these are also important and but what I should emphasize most is the prolonged and unexplained bone pain for the childhood because these children are brought to orthopedists or rheumatologists mistakenly so this can postpone the right diagnosis and the right treatment of the children so if there is an fever of unknown origin there is an unexplained fatigue there is an unexplained bone pain in a child I think an oncologist consultation is needed ასევე ხაზგასასმელი არის არსებობს იშვიათი სიმპტომები როგორც არის ნევროლოგიური დარღვევები ვთქვათ კოორდინაციის მოშლა მაღალი ჰექტიური ცხელება თუმცა ყველაზე ხშირი რაც შეიძლება ეს არის უფრო იშვიათ შემთხვევაში ყველაზე ხშირი რაც და ყურადსაღები და ესეთი საყურადღებო უფრო სწორედ არის ძვლების ტკივილი რის გამოც მშობლები ხშირად არასწორ სპეციალისტებთან სპეციალისტებს მიმართავენ შეიძლება ეს იყოს რევმატოლოგი ვთქვათ შეიძლება ეს იყოს ტრავმატოლოგი და ამ კვლევაში დრო დაიკარგოს და თხოვნა არის რომ დარჩევა რომ თუ ბავშვს აღენიშნება უმიზეზო გახანგრძლივებული ისეთი ინტენსიური ტკივილი ძვლების არეში ჯობია პირველ რიგში ბავშვთა ონკოლოგს მიმართოს მშობელმა გამორიცხოს ვიდრე ბოლოს მიაკითხოს ვიდრე შემდეგ და დრო დაიკარგოს კი რა თქმა უნდა ჯობია უარესით და რა სიკითხვა მინდა იცით რა არსებობს თუ არა ეს აუცილებელი კვლევები და რაიმე გეგმა გრაფიკი რომლის მიხედვითაც მშობელმა უნდა ისარგებლოს რომ არაც თუ ისეთ თვალშისაცემი კლინიკური ჩივილების დროს თუ მაინც გამორიცხოს ყველანაირი ონკოლოგიური საფრთხე არსებობს თუ არა რაიმე მის მართვის გაიდლაინი What is the management in this case if there is a malignancy suspected what tests and what investigation is performed in this case so we should we should have the right diagnosis it is the most important thing for a malignancy პირველ რიგში უმნიშვნელოვანესია რომ დიაგნოზი სწორად დაისვას So, according to the symptoms and the signs, we should order a blood analysis with some tumor markers
and also some imaging studies if there is a mass lesion. ესე იგი, პირველ რიგში არის საჭირო სისხლის საერთო ანალიზი და სისხლის ანალიზები, მათ შორის ონკომარკერები ამ შემთხვევაში და ამასთან ერთად საჭიროა გაშუქება, ანუ გააჩნია ჩივილს და სიმპტომს და ამის მიხედვით უნდა მოხდეს ინსტრუმენტული კვლევები კონკრეტული საჭიროების მიხედვით გააჩნია მოკლედ. If we are suspected of leukemia or lymphoma, I mean a malignancy of bone marrow or lymph nodes, then we can do a bone marrow aspiration or bone marrow puncture for the right diagnosis. თუ ეჭვი გვაქვს ჰემატოლოგიურ დაავადებაზე, ლეიკემიაზე, ლიმფომაზე, ამ შემთხვევაში უნდა განხორციელდეს ამ ძირითადი კვლევების შემდეგ უნდა განხორციელდეს სულის ტვინის პუნქცია და ბიოპსია, შემდგომში უფრო გაღრმავებული კვლევები. But sometimes let's think about a child who came with headache. So we do an MR of brain and maybe the mass in the brain region. So or the mass lesion can be in the abdominal region. So we will take an biopsy from this lesion and then do a pathological diagnosis for this tumor and then we plan the treatment. რა თქმა უნდა გააჩნია ჩივილს თუ ბავშვს აქვს გახანგრძლივებული თავის ტკივილი, მაშინ უნდა გაშუქდეს, უნდა გაკეთდეს მაგნიტორეზონანსული კვლევა სასურველია თავის ტვინის, უნდა გაშუქდეს თავის ტვინი და თუ თქვათ აქვს ჩივილები მუცლის ღრუს თქვათ ან მასა ისინჯება, ან არის თქვათ რაღაცა დამახასიათებელი სიმპტომები, მაშინ უნდა გაკეთდეს მუცლის ღრუს კვლევა, ოღონდ აუცილებლად ორივე ეტაპზე უნდა გაკეთდეს ბიოპსია, რომ მივიღოთ ზუსტი დიაგნოზი შემდგომში ამ ბიოპტატის კვლევით. აი, რამდენად შესაძლებელია ყველა ამ სერვისის შეთავაზება ბავშვებისთვის იმ სივრცეში, რომელ სივრცეშიდაც ახლა თქვენ მუშაობთ? Can we provide all these services in our hospital in Tbilisi? Yes, I think we can provide all these services because we have a good surgery department. We have an already working radiation oncology department, also a pathology department. And there's a very well developed adult hematology center and transplantation center in our hospital. So for adults, some hematological malignancies are already treated. So now we will start to treat for the pediatric malignancies. So we have all the abilities to arrange this, but now as an oncologist with you, of course, just what I am planning is just to direct all these procedures and do the plans, right plans for the treatment of the children with tumors. ესე იგი ამბობს ქალბატონი გიუზემი, რომ ჩვენს კლინიკაში არის ხელმისაწვდომი შესაბამისი ინფრასტრუქტურა და ყველა სერვისი პირველ რიგში, იმიტომ რომ არსებობს ძალიან გამართული და დიდი გამოცდილების მქონე მოზრდილთა ონკოჰემატოლოგიური დეპარტამენტი თავისი ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის განყოფილებით, რომელიც უკვე რამდენიმე წელია წარმატებულად ოპერირებს და ბევრი პაციენტი ყავს წარმატებით განკურნებული და ამ ყველაფრის საფუძველზე, იმის საფუძველზე, რომ არსებობს გამართული პედიატრიული განყოფილება სამსახური, არსებობს გამართული პედიატრიული ქირურგია, ანუ ბავშვთა ქირურგია, რეანიმაცია, რა თქმა უნდა, რადიაციული დეპარტამენტი, სადაც წარმატებით ხორციელდება რადიაციული თერაპია პედიატრიულ ასაკში, სისხლის რადიოლოგიური კვლევები ყველანაირი და მათ შორის პეტ
კვლევა პოზიტიური ემოციური ტომოგრაფია რომელიც მორფოლოგიური სამსახური დიაგნოზის დასასმელად სისხლის ბანკი რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ერთ-ერთი ყველაზე გამართული და სრულფასოვანი სისხლის ბანკი და საამაყო ჩვენი და ეს გვაძლევს საფუძველს რომ ანუ მზად არის ნიადაგი იმისთვის რომ ესეთი რთული დარგი ნელ-ნელა ავაწყოთ და დავიწყოთ ამ ყველაფერზე თქვენი გამოცდილებით ნაბიჯებზე სიარული. I want to add something also. I am already working with a very experienced team in Istanbul Medical Park. So we are also planning that for the patients here, we will do some meetings, online meetings and consultations. So I think we have the international and this collaboration between two hospitals will help the patient diagnosis and treatments. კიდევ არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ რადგან სტამბულის მედიკალ პარკში ძალიან გამართული და გამოცდილი ბავშვთა ონკოჰემატოლოგიური დეპარტამენტი არის ონკოლოგია სოლიდური სიმსივნეები ონკოჰემატოლოგია და ძვლის ტვინის ტრანსპლანტაცია ბავშვთა ასაკში ეს ყველაფერი ერთ სივრცეშია იქ ქალბატონი გიუზემის განყოფილებაში ეს გვაძლევს საფუძველს რომ ჩვენ ორ კლინიკას შორის ეს თანამშრომლობა იყოს ისეთი ხანგრძლივი და წარმატებული და პლუს ერთი ფაქტი არის აღსანიშნავი რომ ჩვენ უკვე შეგვიძლია და დაგეგმილი გვაქვს იმ პაციენტების რომლებიც და არ არის ცოტა რომლებიც მის კლინიკაში რომლებმაც იმკურნალეს თურქეთის სტამბულის მედიკალ პარკში უმეტესად ეს არის ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის შემდგომი პაციენტები რაც მოგეხსენებათ ხანგრძლივ ამბულატორიულ მართვას და მონიტორინგს საჭიროებენ ისინი დაბრუნდნენ საქართველოში და აქ განახორციელონ ეს მკურნალობა ეს დიაგნოსტირება ვთქვათ მონიტორინგი დაავადების მონიტორინგი არამკურნალობა და დიაგნოსტირება და აქ და არ მოუწიოთ ესეთი ხანგრძლივი ვთქვათ რაც შეიძლება წელი გაგრძელდეს მინიმუმ რაც ისედაც სტრესი არის ოჯახისთვის და პაციენტისთვის წასვლა და ზოგადად ამ დიაგნოზთან ერთად ვთქვათ თანაცხოვრება და დამარცხება პლუს უცხო გარემოში რომ გიწევს უფრო რთული არის და სტრესული. ანუ შესაძლებელია რომ ის ბავშვები რომლებმაც უკვე წარმატებით გაიარეს თერაპიის კურსი და ეხლა საჭიროებენ მხოლოდ ლაბორატორიულ მონიტორინგს მისი ხელმძღვანელობით კლინიკის ბაზაზე შესაძლებელია მათი სრული მართვა ლაბორატორიული კვლევების შესრულება მკურნალობის ტაქტიკის კორექცია ანუ ეს საჭიროება რომ ისინი თვეების და წლების განმავლობაში იმყოფებოდნენ საზღვარგარეთ უკვე აღარ დგას ან მოუწიოთ ვიზიტები ვთქვათ სტამბულში გაფრენა ვთქვათ რაღაცა მინიმუმ შეიძლება რომ მინიმალურად რამე დავიყვანოთ ეს პროცესი ეს ძალიან ღირებულია ერთ-ერთი პირველი ნაბიჯია მე მგონი ამ დარგის განვითარებას ვთქვათ რომ ამით ჩვენ დავიწყეთ და ვაპირებთ დანარჩენს უკვე და მე პირადად ძალიან ნაკლებად ვიყავი ჩახედილი ბავშვთა ონკოლოგიის საკითხში და რადგან მე ახლა მასალას გავეცანი ძალიან ხშირად სოლიდური სიმსივნეების დროს სჭირდება ღეროვანი უჯრედების გადატანა კიდევ უფრო მეტად ვიდრე მოზრდილთა ასაკში ჩვენებები არ არის როგორც ანუ პროცენტულად როცა ქალბატონის საქმიანობას გავეცანი აღმოჩნდა რომ ბევრად უფრო მეტი პაციენტებია ღეროვანი უჯრედების საკუთარი აუტოლოგიური ღეროვანი უჯრედების ტრანსპლანტაცია სწორედ სოლიდური სიმსივნეების დროს ვიდრე მოზრდილების ფაქტურად მინიმუმამდეა დაყვანილი სოლიდური ძვლის ტვინი არის გაცილებით უფრო ლაბილური, უფრო ძნელად უძრებს იმ დიდი და დოზებიც იყო ისეთი მაღალი დოზები, რომ ჩემთვის პირადად შოკის მომგვრელი იყო ეს ყველაფერი. აგრესიული მკურნალობა არის და აი იმ კლინიკაში სადაც თვითონ საქმიანობს ეს ყველაფერი ერთ სივრცეშია, ხო? ონკოლოგია, ონკოჰემატოლოგია, ბავშვთა თავის ტრანსპლანტაციით. We were discussing that in children in solid tumors are more often treated with stem cell transplantation than adults. Is it right? Yes, it is right. We have autologous stem cell transplantation for solid tumors. That means we collect the bone marrow from the child and we give his own stem cells back after the high-dose chemotherapy. So we can easily perform autologous stem cell transplantation, but of course after
completing the routine chemotherapy treatment of that tumor. Then we perform to consolidate the treatment and autologous stem cell transplantation. Მაგრამ ეს ხეროვანი უჯრედები მათთვის გაცილებით უფრო ჯამრთელია და მისი შეგროვება თუ კაცრავად თუ შეიძლება. დიახ, ესე იგი დაგვიდასტურა ბავშვთა სოლიდური სიმსივნეების შემთხვევაში აუტოლოგიური, ანუ საკუთარი ღეროვანი უჯრედების ტრანსპლანტაცია არის საკმაოდ ხშირად გამოყენებული, წარმატებულად და ეფექტური ვიდრე თქვა დასრულებში ამავე. მე მგონი აქცენტირება გაკეთა იმაზე, რომ ღეროვანი უჯრედების გროვდება, როდესაც იგეგმება ბავშვთან მაღალდოზირებული ქიმიოთერაპია ძირითადი დაავადების დასამარცხებლად, წინ გროვდება ღეროვანი უჯრედები, რომელიც შემდგომში შეგვიძლია გამოვიყენოთ მათთვის, აი სწორედ ამ მედიკამენტოზური ციტოპენიის გამოსვლიდან და ადეკვატური დოზა მედიკამენტის მიწოდების არის რეალური შანსი პაციენტის გაჯამრთელების. პაციენტის მე ერთი წუთი ახლა ბოდიში უნდა მოგიხადოთ ჩვენი საეთერო დრო ითვალისწინებს ჩართვას, რამოდენიმე წუთი შეესვენება გვექნება და რამოდენიმე კითხვით აუცილებლად დავბრუნდებით შემდგომ ჩართვაში.